Tendre chérie de l'administratrice, Rome. Sakatos, Taro Bas, Sakatos, Félicité Bas, Votre Hôte, 17e. Damachaoulis, Arcueta, Sakanam de Botonezo, Robert Tarmo Adres, Aporté, Razzari, Dakanou le Boulet, Kouleloba, Adamianissa, Chanasakissa, Chilissa. Chen Tulit, Daramato Chen Tulit, Esaris Christianoulis, Saulebit, Rome. Adamias, Sasa Christana, Enicheba, Fisga Monichebulis, Soli. Aba Shenia, Chen Seuli. Seuli, Agara. Seuli, Sari, Boy, Vergamo, Chebu, Gamu, Ama Tara, My interest, Ama, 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 ايه ده كده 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 ميزاني არის არსებული აქციის ჩაშლა უბრალოდ ჩვენი მიზანია რომ დავანახოთ საზოგადოებას რომ არსებობს სხვა მოსაზრებაც ამასთან დაკავშირებით ან აპორტის აკრძალოსთან დაკავშირებით და დაგვეფიქსირებინეთ ჩვენი პოზიცია გუმარეთ იმიტომ რომ არ არის აქ ჩვენი პოსტერები მეტყობს ყველაფერზე და ჩვენაც გვინდა და ის დავწეროთ ჩვენს პოსტერებზე ჩვენს მიგვაჩნია რომ არ არის კარგი აბორტების დიდი რაოდენობის არსებობა ქვეყანაში მაგრამ ამის ბრძოლის მეთოდები სხვა უნდა იყოს ამასთან მნიშვნელოვანია რომ ვიზრუნოთ ადამიანების ქალების სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე თუ გვინდა რომ აბორტები აღარ კეთდებოდეს ქვეყანაში ამ რაოდენობით უნდა ვიზრუნოთ რომ მიუცეთ ადამიანებს სექსუალური განათლების საშუალება რომ სხვა თავდაცვის თანამედროვე მეთოდების გამოყენება იცოდნენ საქართველოში და აბორტი არ იყოს ერთადერთი თავდაცვის საშუალება და ეს არის გაუნათლებლობის ბრალი ვებრძოლოთ კულტურულ კლიშეებს რომლებიც იწვევს ასევე აბორტების რაოდენობის ზრდას და ასე შემდეგ ეს არის მკვლელობა იმიტომ რომ ემბრიონი ბავშვი თავიდანვე არის სულიერი არსება და როგორც 7-8 თვის ნაყოფის სიკვდილი არის მშობლებთათვის დასანანი ასევე 2-3 დღის და უფრო თუნდაც მეტი დღის ჩანასახის სიკვდილი და მით უმეტეს დედის მიერ გაწირო არის დასანანი. ესე ამბობ რომ რაც ჩემს მიცელშია ჩემი თვითონ ამბობ და ეს ხო უფლისგან არის ნაჩუქარი და მე ვფიქრობ რომ მე პროკე რა სრულიად დარწმუნებული ვარ რომ აქ ადამიანებს აქ არ არის მოირგო ქრისტიანობა უნდა მოვე დადგენი წესებს, რითაც კაცობრიობა საერთოდ სულთგუნობდა და არ არის საჭირო ეს ყველაფერში საკუთარი ინიციატივების გამოვლენა. გათხოვილი არ ვარ და ვერ გეტყვი როგორ უნდა აკონტროლოს ნამდვილად არც, მაგრამ ის რომ ღმერთი მართლა აძლევს ადამიანს იმის უნარ და საშუალებას რომ მის მიერ მივლინებული ბავშვი აღზარდონ, ხო ამის მე 1000 ნათელი მაგალითი მაქვს, თუნდაც გამოჩენილი ბევრი ადამიანისაგან, ბევრი შემოქმედი მე-12 მე-13 შვილი იყო თავისი შვილების, თავისი მშობლებისა და წესიერად მცხოვრები მშობლებისათვის, ხო? ის მე-9 შვილიც პირიქით ნუგეშია, ვიდრე ტვირთი. აი ამას დავასკვნიდი რა. მასთან საუბარი არ შეიძლება გამომდინარე. არა, 2-3 ადამიანის მკვლელობას უჭერენ ხარზი. აი, თვალი მინდა. აი, LGBT-ის თავი კაცი. შეიძლება ჩვენი ვაშკაცი არიან. შეიძლება მეტი ვაშკაცი კი ვარ. რა თავდა რა გაკეთე? ეს გამოიწვია. ეს თუ რაც ხო შეხედა ხარ ადამიანს. ადია. ადია. Johnny.